ქართულმა ოცნებამ თემურ ქათამაძის სიცოცხლეს საფრთხის წინაშე დააყენა. ბათუმელი მედროშე საქართველოდან ისე გააძევეს, რომ თავის დასაცავად საერთაშორისო მექანიზმების სრულად გამოყენების უფლება არ მისცეს. აქტივისტის ადვოკატებს გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტისთვისაც ჰქონდათ მიმართული. მედროშე თურქეთში ისე გააძევეს, რომ ოჯახის წევრებსაც კი ვერ დაემშვიდობა. შინაგან საქმეთა სამინისტროში ცოტა ხნის წინ თქვეს, რომ აქტივისტი მისი ნების საწინააღმდეგოდ გააძევეს საქართველოდან, სადაც 10 წელზე მეტია ცხოვრობს. ქეთინა დიბაიძე დეტალებით. ინფორმაციით უახლესი განცხადებით ის ადასტურებს თემურ ქათამაძის იძულებით გაძევებას ქვეყნიდან, ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება უწყების მიერ იქნა მიღებული სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე და კანონის სრული დაცვით. რატომ მოხდა ეს მისი ადვოკატებისგან და ოჯახის წევრებისგან მალულად იყო თუ არა ეს გაძევება შეთანხმებული თურქულ მხარესთან? ეს არის კითხვები, რომელზეთან დაკავშირებითაც ინფორმაცია ალექსანდრე დარახველიძისგან ვერ მივიღეთ. ეს ინფორმაცია ვერ მივიღეთ მეც ქართული წევრების მხრიდან, რომლებმაც დღეს როგორც ჩანს ერთი ტაქტიკა აირჩიეს ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემისგან თავის ასარიდებლად და ამბობენ, რომ საქართველოს მოქალაქე თემურ ქათამაძეს ისინი არ იცნობენ. ქათამაძეს მართლაც არ აქვს საქართველოს მოქალაქეობა, 10 წელზე მეტია ის ამ სტატუსის მიღებას ცდილობს. ამ წლების განმავლობაში ის ცხოვრობდა საქართველოში, თუმცა სახელმწიფო უწყებების და ქართული ოცნების ყურადღება მიიქცია მას შემდეგ, რაც ანტისამთავრობო აქციების აქტიური მონაწილე გახდა და ბოლო რამდენიმე თვეა რაც ის დაკავებული არის თემურ ქათამაძის საქმე საზოგადოების, მედიის და არაერთი ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციის ყურადღების ცენტრშია. სულ საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია გაფარული მასის ქვეყნიდან გაძევების ფაქტთან დაკავშირებით. ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ მისი გაძევება მოხდა საქართველოს კანონმდებლობის სრული დაცვით, სასამართლოს მიერ კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილების შესაბამისად. ამასთან გაცნობთ, რომ აღნიშნული პირის საქმესთან დაკავშირებით სასამართლოს 8 სხვადასხვა ინსტანციაში ჩატარდა განხილვები და სასამართლომ სრულად გაიზიარა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტის პოზიცია. ასევე დაცვის მხარემ დროებითი ღონისძიების მოთხოვნით მიმართა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს, რომელმაც მისი მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. სახელმწიფო უწყებები არიან თავის მართლების რეჟიმში, ამბობენ, რომ ყველაფერი კანონის დაცვით მოხდა, თუმცა საპირისპიროზე საუბრობენ თემურ ქათამაძის ოჯახის წევრები, ასევე უფლებადამცველები, რომლებიც ამბობენ, რომ ახლა მის ჯანმრთელობას ემუქრება თურქეთში საფრთხე, სადაც მის წინააღმდეგ არის გამოძიება დაწყებული და მას არარსებულ დანაშაულს ედავებიან ფეტუნა გიულენის ორგანიზაციასთან კავშირს, რაც თურქეთში არის დასჯადი და მას 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. ადვოკატების ინფორმაციით ახლა დაკავებული არის თურქული მხარის მიერ თემურ ქათამაძე და მისი გამოკითხვის პროცესი მიმდინარეობს. ჯერჯერობით უშუალოდ თემურ ქათამაძესთან ოჯახის წევრებს და ადვოკატებს კომუნიკაცია არ ჰქონიათ. საქართველოს ხელისუფლებამ გაწირა ეს ადამიანი, ჩააბარა თურქულ მხარეს და უამრავი უკანონო გადაწყვეტილება მიიღო მასთან დაკავშირებით, საიდანაც ნათელი ხდება, რომ მისი გაძევება იყო თავიდანვე გადაწყვეტილი. ის 5 თვე, რომელიც მან თბილისის მიგრაციის ცენტრში გაატარა, ეს იყო თვალშინაცრის ჩაყრა. თემური აქტიურად იყო ჩართული ქართული ენის შენარჩუნებაში, ის ღიად აკრიტიკებდა იქაურ ხელისუფლებასაც და საქართველოს ხელისუფლებასაც, რა თქმა უნდა, იმაში, რომ არაფერს აკეთებდა საიმისოდ, რომ დახმარებოდა დიასპორას. 100,000-ობით უდანაშაულო ადამიანი იხდის 5 წლიან, 6 წლიან სასჯელს, ანუ ეს სერიოზული ამბავი არის. საკმაოდ. მიმართული ქონდა გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტისთვის, ველოდებოდით უახლოეს დღეებში და საათებში ამ გადაწყვეტილებას, თუმცა სამწუხაროდ ეს გადაწყვეტილება ბატონ თემურს ვეღარ მოუსწრებს. რაც შეეხება თავად გადაწყვეტილების საქმეების შინაარს, მთელი ამ პროცესის მანძილზე აშკარად იკვეთებოდა პოლიტიკური დაინტერესება ამ საქმის მიმართ, მას შემდეგ რაც გიულენის მოძრაობასთან აფილირებული ადამიანების დევნა დაიწყო, მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო და მინისტრთა კომიტეტიც პერიოდულად მიუწვდით თურქეთის რესპუბლიკას, რომ შეასრულოს მოთხოვნები, მათ შორის დაიცვას კონვენციით გათვალისწინებული უფლებები, თუმცა სამწუხაროდ თურქეთი ამ ვალდებულებებს არ ასრულებს, რაც გვიქმნის საფუძვლიან ეჭვს იმისა, რომ შეიძლება ბატონ თემურის უფლებები თურქეთის რესპუბლიკაში დაირღვეს.
თემურ ქათამაძე, რომელსაც ბათუმელი მედროშის სახელით იცნობს საზოგადოება, უკვე თურქეთის ტერიტორიაზეა. ის გუშინ ღამით ოჯახის წევრების და ადვოკატებისგან მალულად გადაიყვანეს თურქეთის ტერიტორიაზე. 12 საათზე ამოიწურა ნებაყოფლობითი გასვლის პერიოდი და როგორც ჩანს, მისი იძულებით გაძევების გადაწყვეტილება არის მიღებული შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ. ცოტა ხნის წინ განცხადებაც მოისმინა საზოგადოებამ ალექსანდრე დარახველიძის, რომელმაც თქვა, რომ სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე კანონის ფარგლებში იმოქმედა უწყება.